მოგესალმებით. ჩვენ კომპანია Skyward Community მეგობრებო, გვაქვს ძალიან ძლიერი სისტემა, ამ სისტემის მიხედვით ვატარებთ პრეზენტაციებს, ტრენინგებს, გრაფიკის მიხედვით, რა თქმა უნდა, ჩვენს პლატფორმაზე Skyward Community რომ შეხვიდეთ, მენიუში, სადაც არის მოვლენები, იქ არის პირველ ნაწილში ვებინარების გვერდი, სადაც თქვენ ნახავთ, რომ ყოველდღიურად კომპანია ატარებს ამ ვებინარებს. ამჟამად დღეს ჩვენ რაც აქვს, ეს არის პრეზენტაცია სულ სხვადასხვა ენაზე. იმენების მიხედვით თუ რა ქვეყნებიდან არიან ჩართული კომპანიაში ჩვენი პარტნიორები. ასეთი ქვეყანა არის მეგობრებო ბევრი, ნუ მათ შორის 28 ენაზე არის ნათარგმნი ჩვენი საიტი და ასევე პრეზენტაციებით ბევრ ენაზე მიმდინარეობს. პრეზენტაციებიც არის მრავალფეროვანი, იმიტომ რომ ყველა სპიკერს, ყველა კურატორს ქვეყნის და ასე შემდეგ აქვს თავისი სათქმელი კომპანიის კავშირებით და თუკი ჩვენ სხვადასხვა ენებს ფლობთ, შეგვიძლია ნებისმიერ ენაზე მოვისმინოთ ეს პრეზენტაციები, თუკი ჩართავთ, ნახავთ თქვენ ამას ყველაფერს. იქვე არის გამოცხადებული რომელ დღეს არის, რომელ საათზე არის და ასე შემდეგ. შემდეგ ეს ჩვენ ჩანაწერები ინახება ვებინარების საიტზე და თუ თქვა პირდაპირ ეთერში ვერ ახერხებენ ჩვენი მსმენელები აუდიტორია ჩვენი ამის მოსმენას, შემდეგ შეგიძლიათ შეხვიდეთ იმ საიტზე ვებინარების, Skyward Community-ის ვებინარები, ასე თქვია, და მოიძიოთ ნებისმიერი ის რიცხვი, ის თვე და ის გამომცვლელი სპიკერი, რომელიც თქვენი, ასე თქვა, თქვენ გინდათ რომ მოისმინოთ. მე ახლა ვარ საქართველოს რეგიონალური განათლების კურატორი, 2017 წლიდან ვარ ამ კომპანიაში. ძალიან საინტერესო შემოთავაზება იყო სხვათაშორის, როდესაც ჩვენ მოგვიწვიეს და გვითხრეს, რომ საქართველოში ჩერდებოდა წარმომადგენლების ჯგუფი, რომელიც ამ საქმეს გაუძღვებოდა. Ну, ერთ-ერთი მათგანი მე ვიყავი, არიან კიდე ლიდერთა საბჭოს წევრები, რომლებიც დროთა განმავლობაში შემოერთდნენ კომპანიას და დღესდღეობით საკმაოდ სერიოზული პროფესიონალური გუნდი ყავს საქართველოს, რომელიც ნებისმიერ საკითხზე შეუძლია პასუხი დასდეს ნებისმიერ ჩვენი აუდიტორიდან, ასე ვთქვათ, დაინტერესებულ პირს, ხომ? მე თვითონ ამ კომპანიაში 2017 წლიდან ვარ, კვალიფიკაციით ვარ ექსპერტი და დღესდღეობით 1500-ზე მეტი ინვესტორია, რომელიც კონკრეტულად თქვათ ჩემ სისტემაშია და მე ვიციე, შეიძლება მეც არის, შეიძლება კი რასაცა. უფრო მეტია საქართველოში ვიძახი. და საინტერესო ის არის, რომ მიუხედავად საქართველოს მდგომარეობისა, თუ როგორც ასეთი საკითხი ყველა საკითხი წარმოადგენს საქართველოს ეკონომიკურად ცოტა ნაკლები სიტუაცია აქვს ვიდრე ევროპულ ქვეყნებს, მასე არის მეგობრებო, ძალიან ბევრი მსხვილი ინვესტორი შემოვარდა ჩვენ კომპანიას, ძალიან დიდი მხარდაჭერა გაუკეთა ამ თემას და ანატოლი იუნისკის განსაკუთრებულ წამოწყებას და ჩვენ ამით ვამაყობთ. ასე რომ ასე დღეს ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმ თემაზე, იმ პრეზენტაციაზე, რომელსაც მინიმუმს ვაძლევთ, თუნდაც მინიმუმს ეძახით ამას, მაგრამ ბევრისთვის არის საკმაოდ ესეთი მსუყე ინფორმაცია, რომ უნდა იცოდეს ნებისმიერ პარტნიორმა და ასევე ჩვენმა სტუმარმა, თუ რასთან გვაქვს საქმე, რაზე ვლაპარაკობთ, რა არის Skyward Community, რას ნიშნავს ანატოლი იურინსკის ინოვაციური სატრანსპორტო სისტემები, რას მოუტანს ეს ზოგადად პლანეტას, კაცობრიობას და ხალხს, ადამიანებს და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სატრანსპორტო ინდუსტრიას. სხვათაშორის ჩვენ პრეზენტაციების ლამაზი სურათებით იწყება ხოლმე და ესეც არის, ასე ვთქვათ, რაღაცა ეგზოტიკური მიდგომა, მინდა გითხრათ, საუკუნის წინ ჯერ კიდევ საერთოდ რომ არ არსებობდა ტრანსპორტის ასეთი სახეობა, მიწაზე რომ დადის ისეთი სახეობაც კი არ იყო, აი მხოლოდ პირველადი მანქანებით გადაადგილდებოდნენ. მხატვრობა შექმნეს ისეთი სურათები, რომელშიც ჩანს, რომ მიწიდან მეორე დონეზე საჭირო გახდებოდა ეს ტრანსპორტი. ჰქონდათ ასეთი შორეული მომავლის ხედვა და აი ნამდვილად საუკუნის წინ არის ეს დახატული ეს სურათი. ამ სურათის ქაღალდებში კანფეტებსაც კი ახვდნენ ხოლმე დროიშის, რომელიც გამოდიოდა და საზოგადოება ყიდულობდა. ეს იმას ნიშნავდა, რომ ერთი ის რომ მოსაწონი იყო, მეორე რომ მომავლის ხედვა იყო, რაღაცა მაშინდელი დროიდან რომ შევხედოთ ზღაპარსაც გავდა ალბათ, მაგრამ ფაქტი ის არის, მეგობრებო, რომ დღეს ჩვენ ამ სისტემას უკვე ვახორციელებთ და გასაგებია, რომ დადგა პლანეტაზე ისეთი დრო, რომ არის ქვეყნები, არის მაგისტრალები, სადაც ტრანსპორტი არის ძალიან ბევრი
და არის ადგილები, სადაც ტრანსპორტი საზოგადოებას არ ყოფნის. ამიტომაც ასეთი სურათები გვინდა გაჩვენოთ. არამარტო ის, რომ საზოგადოებას არ ყოფნის ტრანსპორტი, არამედ ზოგადად სატრანსპორტო სისტემების გადატვირთულმა მდგომარეობამ, არამარტო საგზაო სატრანსპორტო სისტემამ, არამედ საზღვაო ტრანსპორტშიც კი, საჰაეროს მითხრა თქვა, იყო პერიოდი, ეხლა არის პანდემია და ცოტა ნაკლებად დაფრინავენ ჰაერში, მაგრამ მაინც საკმაოდ გადატვირთული იყო ეს საჰაერო სივრცეც კი თითქოს უკვე ეფექტიანობა და უსასრულო, მაგრამ ასე არ არის, ხო, ნამდვილად იყო გადატვირთული საჰაერო ტრანსპორტითაც ეს სისტემა. ესე იგი, მეგობრებო, აქ რაზე არის ლაპარაკი, რომ დადგებოდა პლანეტაზე აუცილებლად ისეთი დრო, თუკი საუკუნის რომელიღაც ამ მხატვრებმა ეს წინასწარმეტყველეს დახატეს თავის შემოქმედებაში, ასევე ის ადამიანები ზრუნავდა სატრანსპორტო სისტემაზე, ვინც ეკოლოგიაზე ზრუნავს, ვინც მომავალზე ზრუნავს, არის სფეროები და მიმდინარეობები, რომელიც ამაზე მსჯელობენ და ფიქრობენ, და სწორედაც იყო წინასწარმეტყველი, რომ დადგებოდა მომენტი, როცა მოთხოვნადი გახდებოდა დამატებითი ტრანსპორტის შექმნა. მაგრამ პირველ რიგში ჩვენი პროექტი უკავშირდება, მეგობრებო, იმას, რომ სატრანსპორტო გზები არის გადატვირთული ნამდვილად, ძალიან გადატვირთული, და ეს კოლაფსები და ეს საცობები მოსახსნელია ფაქტია, არამარტო საქართველოში, არამედ საერთოდ მსოფლიოში, ძალიან ბევრ ქვეყანაში, და მეორე, რომ ამ სატრანსპორტო სისტემებისგან არის ისეთი ავარიები და ისეთი პრობლემები, რომელიც აქტიურად ხანდახან ადამიანი ფიქრობს, რომ უსაფრთხოება საერთოდ არ არსებობს. ასე რომ აი ეს ორი პრობლემა, უპირველესი არის სატრანსპორტო სისტემაში გადატვირთული სატრანსპორტო გზები და უსაფრთხოების არარსება. ამის გარდა არის ეკოლოგიური მდგომარეობები ისეთი, რომელიც გზებს აზიანებს, იგივე თოვლის საფარი, იგივე წყალდიდობა, იგივე მაგალითად ქვეყნები, სადაც ქვიშიანი არის გარემო და ქარების დროს საერთოდ იფარება სატრანსპორტო ტრასები, საერთოდ იფარება ხანდახან ქვიშით და ამას ჭირდება მუდმივად წმენდა და ასე შემდეგ. ესეც ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მიზეზია იმისი, როგორ ზიანდება სატრანსპორტო გზები, და არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ეკოლოგიური გარემო, რომელშიც პირველ რიგში ეს მანქანები და სატრანსპორტო სისტემების მეტაბინძურებულია ეკოლოგიური გარემო, რა თქმა უნდა, წარმოებები და ასე შემდეგ, მაგრამ სავალალო მდგომარეობა ეკოლოგიის მხრივ, ზოგადად მსოფლიოში, ჩვენ არ გვინდა რომ ვაღიაროთ, მაგრამ ყველა ვიცით გულის სიღრმეში, რომ ეს ასეა, და სხვათაშორის მართლაც საუკუნის წინ ორთქლმავალი, რომელიც ნახშირზე მუშაობდა და გამოყოფდა ესეთ შავკვამს, ასევე უნდა წარმოიდგინოთ დღევანდელი სატრანსპორტო სისტემები, რომლებიც გამოყოფს ამაზე უარეს მავნებელ ნივთიერებებს, რომელსაც ჩვენ თვალით ვერ ხედავთ, და ეს კიდევ უარესია, ამიტომ რომ მაშინ ხედავდა მაინც ადამიანი, რა გამოიყოფოდა, თქვა, ამ სატრანსპორტო სისტემებიდან, და ეხლა ვერ ხედავთ, მაგრამ დამაზიანებელი ბევრად უფრო არის, ვიდრე ეს იყო მაშინ. ესე იგი, აი ამ პრობლემებს, რომლის შესახებაც ჩვენ უნდა ვიტრიალოთ, და ეს სატრანსპორტო სისტემები, რომელზედაც დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ, რატომ არის აუცილებელი და საჭირო დღევანდელ საუკეთ ყოფაში პლანეტაზე, ერთ-ერთი კიდე უმნიშვნელოვანესი ნაწილი პრობლემების მიმართ, და ეს არის დაბინძურებული გარემო, მეგობრებო. ასევე გარემოს აზიანებს როგორც ზოგადად სატრანსპორტო სისტემების გამონაბოლქვი და ასე შემდეგ. შესაძლებელია, რომ ეხლა უკვე ესეთი ტენდენცია წავიდა, რომ სატრანსპორტო სისტემები ენერგიაზე მუშაობს და შეიძლება არ იყოს გამონაბოლქვი, მაგრამ ის ენერგია საიდანაც უნდა გამოიმუშაოს, ეს არის ისევ წარმოებები, ისევ ქარხნები და ასე შემდეგ. ასე რომ ფაქტურად ჩვენ რომ ეხლა დავფიქრდეთ ამ პრობლემებს, გარდა იმისა, რომ არის გადატვირთული გზები, უსაფრთხოების არარსებობა, დაბინძურებული გარემო და ძალიან დიდი დანახარჯი ენერგიების მიემატა კიდევ. ენერგიების დანახარჯები არანაკლები პრობლემაა სხვათაშორის ყველაფერთან ერთად. ხო, ყველამ ვიცით, რომ დღეს ამ დამატებით ალტერნატიულ ენერგო წყაროებზე მთელი მსოფლიო მუშაობს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ესეც არის პრობლემა. მსოფლიოში, ზოგადად პლანეტაზე, არსებობს სხვადასხვა სახეობის სატრანსპორტო სისტემები, რომელიც წინა საუკუნეში განხორციელდა, თუმცა მან, ასე ვთქვათ, განვითარება დიდად ვერ პოვა. რატომ ვერ პოვა განვითარება ამან? იმიტომ რომ ეს არის არაეკონომიური, ძვირია, უსაფრთხოებას დაცული არ არის და არის ბევრი სხვადასხვა მიზეზები. არის ისეთი
სისტემები, რომლებიც დაიწყეს, მაგრამ ვერ განხორციელდა, აი ესეთი სახეობები სხვადასხვანაირის, და ასევე არის მაგალითად საბაგიროს ტიპის სატრანსპორტო სისტემა, რომელიც არის ერთი წერტილიდან მეორე წერტილში გადაადგილების საშუალება და არანაირად არ შეიძლება წარმოვიდინოთ, რომ ეს ტრანსპორტი შეიძლება იყოს სამოქალაქო ტრანსპორტი, რომელიც ქალაქებში და რეგიონებში ქალაქთა შორისაც იქნება და შიდა საქალაქო ტრანსპორტიც იქნება ველგან, რომელიც ყველა ადამიანი გამოიყენოს, იმიტომ რომ ეს ტრანსპორტი ამაზე განსაზღვრული არ არის. ასე რომ მეგობრებო, ჩვენ შეგვიძლია ძალიან თამამად გამოვიყენოთ ანატოლი იუნიცკის უნიკალური სიტყვები, რომელშიც წერია, რომ ჩვენ ვქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ სფეროს, რომელიც თავის პოტენციალით არ ჩამოუვარდება იმ სფეროებს, როგორიც არის საავიაციო, როგორიც არის სარკინიგზო, საავტომობილო სფეროები. მე ჩემი მხრიდან ვიტყოდი უფრო მეტსაც, რომ არამთუ არ ჩამოვარდება, არამედ შეიძლება დადგება დრო, რომ ის იყოს ბევრად საუკეთესო, ბევრად უფრო მოთხოვნადი, ბევრად უფრო ეფექტური ყველანაირი თავისი მაჩვენებლებით, ვიდრე იყო არის, რომელიც დღეს არსებობს პლანეტაზე, ხო? ჩვენი უნიკალური პროექტი ანატოლი იუნიცკის უნიკალური ინოვაციური სატრანსპორტო სისტემები, სიმებიანი ტრანსპორტი, ასეთი სახელწოდებით, მეგობრებო, უკვე განხორციელდა. ის ასეთი გარეგნულად ასეთი ლამაზი ფორმის არის. იქ მდებარეობს, მეგობრებო, დღეს დღეობის რეალურად რო შეგძლიათ დაყვიდეთ, ჩაჯდეთ, ისე მოდით ნახოთ, იგზონთ ეს ტრანსპორტი. ეს არის ბელორუსიაში, მინსკიდან 50 კილომეტრში დასახლება ასეთი მარინა გორკა სამხედრო პოლიგონის ადგილას, გაკეთდა ეკოტექნოპარკი და ამ ეკოტექნოპარკში რამდენიმე სისტემა იქნა განხორციელებული. რატომ? იმიტომ რომ ოფიციალური მონაცემებით ჩვენ ვიცით, რომ ანატოლი იუნიცკის ამ ტრანსპორტის განხორციელებისათვის, აშენებისათვის და ექსპლუატაციისათვის ჭირდებოდა, რომ ეს ყველაფერი მიწაზე უნდა განხორციელებინა, ეს ყველაფერი ცალკე უნდა დატესტილიყო, იმიტომ რომ ეს არის კერძო მანქანა და არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც ითვლება ინფრასტრუქტურულ პროექტებში და ინფრასტრუქტურული პროექტები არ კეთდება ინდივიდუალურად ერთი და ორი ადამიანის მიმართ. ეს არის სახელმწიფოს გადაწყვეტილება, ეს არის პირველი პირის გადაწყვეტილება, სატრანსპორტო ინდუსტრიის გადაწყვეტილება და ასე შემდეგ. ამიტომ იგი ასე გლობალურად დაიწყო. მისი გლობალურად განხორციელებისათვის საჭირო შეიქმნა, რა თქმა უნდა, მიწის ნაკვეთი, სადაც უნდა აშენებულიყო სხვადასხვა სისტემები და მოხდაიყო მისი განხორციელება, მისი ტესტირება. ეს სატრანსპორტო სისტემები, მეგობრებო, ტექნიკურად შესაძლებელია გეოგრაფიულად ნებისმიერ მდგომარეობის პირობებში გაკეთდეს და აშენდეს, გნებავთ ეს იყოს მთიანი და გნებავთ ეს იყოს სწორი ნიადაგი და იგი მოძრაობს რელსზე, რომელიც აი ასეთი სახით გამოიყურება, სხვადასხვა სიმები, ნუ რელსია, ესეც ასეთი სახით თუ ვიტყვით ქართულად, მაგრამ ეს არის სიმები, რომელშიც არის ლითონის ზედაპირი, რელსი, ნუ ასეთი, შიგნით არის ეს ოთხკუთხედი და ჩასხმულია, გაჭიმული არის სიმები, დაჭიმული სიმები და ჩასხმულია სპეციალური ბეტონი, რომელიც კინაბეტონის კონსტრუქციას ქმნის, არის აბსოლუტურად უკვე, არის რეკადიც და სწორხაზოვანიც, არის ფერმის ტიპის, სხვადასხვა სახეობის არის აი ეს სიმები, რომელზედაც ესეთი ულამაზესი სატრანსპორტო იუნიბუსები მოძრაობენ, მეგობრებო. ეს ყველაფერი არის ნამდვილი სურათები, რომელიც გადაღებული არის მარინა გორკაში, ბელორუსიაში. სხვადასხვა ბელორუსიაში მარინა გორკაში ყოველ ზაფხულს 2014 წლიდან მოყოლებული დღემდე ყოველ ზაფხულს აგვისტოს თვეში ტარდებოდა ხოლმე, ნუ ეხლა ტარდება, მაგრამ პანდემიის გამო არის შეჩერებული ეკოფესტივალი, სადაც ანატოლი იუნიცკი ყოველწლიურად ახალ ახალ სისტემებს აჩვენებს საზოგადოებას და თავის ინვესტორებს. და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დელეგაციას მთავრობა ჩაიდეს და ეს ყველაფერი ადგილს ნახოს ბელორუსიაში, ხო? ანატოლი იუნიცკი უნიკალური პიროვნება, გამომგონებელი მეცნიერი, ძალიან ბევრი ნაშრომების ავტორი, კოსმოსური პროექტების ავტორი, სხვადასხვა ეს პროექტი, რომელსაც ახლა სკაიბეის სისტემების სიმებიანი ტრანსპორტი ქვია, როგორც საქართველოს საქალაქთაშორისო სატრანსპორტო სისტემები, შეიძლება ჩაითვალოს მისი ნაშრომების და მისი გამოგონებების პირველ ნაწილად, ასე ვთქვათ, საწყის ნაწილად, იმიტომ რომ მის პროექტებში და მის გამოგონებებში არის ისეთი უძლიერესი პროექტები, რომელიც კოსმოსში
წარმოებების გატანას უკავშირდება და საერთოდ კოსმოსის პროექტები ძალიან ბევრი აქვს. ასე რომ, მეგობრებო, ჩვენ შეიძლება სრულიად მალეც კი გახდეთ მომსწრე ბევრი ამ პროექტებისა, რომლის განხორციელებასაც აპირებს თვითონ ბატონი ანტონიონიც. დღესდღეობით ის არის 73 წლის, მაგრამ პერსპექტივაში ძალიან ბევრი გეგმები აქვს და ჩვენ ვჯერა, რომ ეს ყველაფერი განხორციელდება მისივე სიცოცხლეშივე, ხო? აი ამ პრობლემებს ჩვენ შეგვიძლია, ესე იგი, კიდევ ერთხელ ჩამოთავოთ. არ დაგვაუწყოს, რომ ეს არის სატრანსპორტო სისტემების გადატვირთვა, ეს არის უსაფრთხოების არსებობა, დაბინძურებული გარემო და ძალიან დიდი დანახარჯი ენერგიები, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. რატომ უსმით ამას ხალხს? იმიტომ რომ სატრანსპორტო სისტემები, რომელზედაც ჩვენ ლაპარაკობთ, სიმებიან ტრანსპორტს განსაკუთრებული ნიშნები, განსაკუთრებული ვიზუალი, განსაკუთრებული კომფორტი და ასე შემდეგ. სხვადასხვა სახეობის, სხვადასხვა ადამიანების რაოდენობაზეა გათვლილი. ახლა ტექნიკურ ნაწილს დიდად მე ხალხს არ გავუსმენ, რამდენადაც სასაუბრო საკმაოდ ბევრი გვაქვს, სიახლეებიც ბევრი გვაქვს. ამიტომ არ ვეპარაკებ დეტალებზე, ხო? ძალიან ამბობთ გამოიყურება. ეს არის მეგობრებო, აი მას ეძახიან მატორკალესო, აი ამ სისტემაზეა აგებული, ამ სიმებზე როგორ მოძრაობს იუნიბუსები. ძალიან საინტერესოა თვითონ მექანიზმი. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ყველა რატო ლაპარაკობთ, რომ განსაკუთრებული არის სიმებიანი ტრანსპორტის სისტემები, იმიტომ რომ ეს არის ეკონომიური, ეს არის ეკოლოგიური. აქ არის მაგალითად ამ სქემაზე შედარებული სხვადასხვა სატრანსპორტო სისტემებთან დაკავშირებით, რამდენად არის მომგებიანი SkyWay-ის სიმებიანი ტრანსპორტი. რატომ არის მომგებიანი, ხო? აი ამ მაგალითად კაპიტალურ დანახარჯებზე მინიმალური აქ სიმებიან ტრანსპორტს დანარჩენს აქ ბევრად მეტი. ეს ექსპლუატაციის ხარჯებიც აქ ძალიან ნაკლებია. საკონომანი გარანტიებით არის სიმებიანი ტრანსპორტი და სხვა სატრანსპორტო სისტემებს ბევრად უფრო მეტი აქვს. მე ხა თვითონ არ ჩამოვყვები, ხო? და ასე შემდეგ, მაგალითად როგორც გარემოს დაბინძურების კუთხით, მანქანები თუ აზიანებს გარემოს მაქსიმალურად აქ არის ნაჩვენები შკალაზე და სხვა თქვათ რკინიგზა და ასე შემდეგ ნაკლებად, საერთოდ ძალიან ნაკლები აქვს დაბინძურების ხარისხი, თითქმის ნულთან არის გატანასწორებული სიმებიან ტრანსპორტს, ხო? იგივე უსაფრთხოების საკითხებში რაც ჩვენ ვილაპარაკეთ, უსაფრთხოების არ არსებობდა თითქმის ყველა სატრანსპორტო სისტემას აქვს, მაგრამ სიმებიან ტრანსპორტი ძალიან დაბალი აქვს, რომ საშიშროება იმში, რომ ან ავარია მოხდეს, ან დაჯახება მოხდეს, ამის არ არსებობს, იმიტომ რომ ეს არის სენსორული ტრანსპორტი, ყველაფერი არის კომპიუტერიზებული და ამდენად დაცვა უფრო მეტი ხდება, ხო, ადამიანის სიცოცხლის დაცვა. ჩვენ სიმებიანი სატრანსპორტო სისტემებზე ვსაუბრობთ, გულისხმობთ, ვითვალისწინებთ, რომ ეს სატრანსპორტო სისტემები საჭირო იქნება პატარა ადგილებზე გადასადგილებლად, მაგალითად ტურისტული ვარიანტი ორ ადამიანზე, 4 კაცის თქვათ ეს ტურისტული ვარიანტი შეიძლება გამოვიყენოთ, ასე შემდეგ. საქალაქო სატრანსპორტოსთვის არის 11 კაციანი, არის 24-იანი, არის 56 კაციანი და ამ სისტემებს ახასიათებს კიდე გადაბმის სისტემა. შეიძლება გადამის სისტემითაც მოხდეს ერთიანად, თუმცა მისი მექანიზმი მოძრაობის იქნება წამებში განსხვავება, ისეთი სისტრაფით უნდა იაროს და ისეთი ინტენსივობით უნდა იაროს ტრანსპორტმა. და რა თქმა უნდა, როდესაც უკვე ეს ქსელი იქნება გამართული, ეს ასეც იქნება მეგობრებო და არის კიდევ ისეთი უნიკალური გარეგნულადი ყურება, ესეთი უნიკალური ოჯახის ტიპის შეიძლება იყოს ასეთი უნიბუსი, რომელთაც ადამიანები შეიძლება ასევე არის სატვირთო გადაზიდვების სიმებიანი ტრანსპორტი, რომელიც არის ძალიან ეკონომიური, დიდი რაოდენობის ტონაჟებით, დიდი რაოდენობის ტვირთის გადაზიდვა შეუძლია, თვითონ კონტეინერების გადატანა შეუძლია და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი, მეგობრებო, არის დატესტილი ასმელოსიაში და ყველაფერი არის უკვე დაშვებული. დღესდღეობით ანატოლიონსკის პროექტებს აქვს ძალიან ბევრი დიპლომები და სერტიფიცირება მიღებული და დღესდღეობით კიდევ უფრო ახალს და ახალს ხელს, იმიტომ რომ ეს პროექტები უკვე ხორციელდება არაბეთის ემირადებში და იქ კიდევ ცალკე პოლიგონზე ცალკე იტესტება ეს ტრანსპორტი, თითქმის უკვე იქ დასრულებული არის, ხო? მისში აქვს საკუთარი ოფისი ანატოლიონსკის ჯგუფს, ეს არის ძველი ოფისი, ახლა 12 სართულიან შენობაში გადავიდნენ, 1500-მდე საშტატო ერთეულით მუშაობს. აქვს წარმოება, რომელიც ორჯერ სამჯერ გაიზარდა ამ წლების განმავლობაში, რამდენადაც
გაფართოვდა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ საკმარისი აღარ იყო უკვე. და რაც მთავარია, ეს მნიშვნელოვანი და ძირითადი ნაწილი თავისი კაპიტალის, ეს არის ეკოტექნოპარკი მარინა გორკაშის აშენებული და სადემონსტრაციო საჩვენებელი ცენტრი გახდა მსოფლიო დონის მეგობრებარია ტრანსპორტის, ასე ვთქვათ, გამოფენისთვის. პარალელურ რეჟიმში, როდესაც ეს ყველაფერი ხორციელდებოდა 2014 წლიდან, ანატოლი ლევინსკი მიწვეული იყო 20-მდე დიდ მსოფლიო გამოფენაზე, სატრანსპორტო გამოფენაზე, სადაც ის მონაწილეობდა, თავისი ტრანსპორტი ჩაქონდა ადგილზე და პავილიონებში აჩვენებდა ამას. ასევე დუბაიში იყო 2018 წელს ეკონომიკის ფორუმი, სადაც მან თავის სატრანსპორტო სისტემები ჩაიტანა და პავილიონში კი არ განა თავს არამედ გარეთ. სწორედ 2018 წელი გახდა გადამწყვეტი წელი, როდესაც არაბეთის ემირატებში მთავარმა პირველმა პირებმა გადაწყვეტილება მიიღეს და ხელი მოაწერეს მემორანდუმს, რომ პირველ რიგში იქ უნდა განხორციელებულიყო ეს სატრანსპორტო სისტემები, იქ უნდა აშენებულიყო. ასეთი იყო პირობა, რომ პირველები მსოფლიოში იქნებოდნენ და მათი პირობა არ დაარღვია. ანატოლი ლევინსკი 2018 წლიდან შეუდგა მშენებლობას, 2019 წელს უკვე ჰქონდათ რამდენიმე სახეობის სატრანსპორტო სისტემები გაკეთებული, 2020 წელს დამტკიცდა დამატებითი პროექტები და ეს დამატებითი სამი პროექტი, რომელიც დუბაიში უნდა გახორციელდეს მეგობრებო, ეხლა 2021 წლის იანვრიდან უკვე დაიწყო პროექტებზე მუშაობა. ეს პროექტები ითვალისწინებს როგორც ეკოსახლების მშენებლობას, ასევე ხაზოვანი ქალაქების მშენებლობას, ასევე აი ახლა ამჟამად რაც უკვე ხელმოწერილია, ეს არის დუბაიში ცათამბჯენებს შორის 15 სადგურის აშენება, რომელიც დააკავშირებს სხვადასხვა აი ამ ცათამბჯენებს, ასე თქვა, და ცენტრებს ერთმანეთთან, ხო? ასე რომ მეგობრებო, პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიცოდეთ ყველამ, რომ სატრანსპორტო სისტემები, რომელიც უკავშირდება სიმბიან სატრანსპორტო სისტემა, რომელიც 21 საუკუნის ინოვაციური ტექნოლოგიებია, იგი არის რა თქმა უნდა ინოვაცია, ეს არის მიწისზედა ტრანსპორტი, ეს არის სწრაფი ტრანსპორტი, უსაფრთხო, ეკონომიური, ადვილად ინტეგრირებადი და ეკოლოგიურად სუფთა სატრანსპორტო სისტემები, რაც ყველაზე მეტად ჭირდება დღეს მსოფლიოს. ეხლა გადავიდეთ იმ ნაწილზე, თუ რანაირი სახით ხორციელდებოდა ამ სისტემების აშენება, რა შუაში არის, რასთან არის დაკავშირებული საზოგადოება, რომელიც ჩართული ამ პროცესში და მხარდაჭერას უკეთებს ამ პროექტს და რატომ იყო ეს საჭირო. ესე იგი, როდესაც ანატოლი ლევინსკიმ გადაწყვიტა მისი განხორციელება, მან დაარეგისტრირა კომპანია 2014 წელს 13 წლებში ინგლისში და დაიყო 15 ნაწილად. 15 ეტაპად დაიყო ეს პროექტი. რატომ 15 ეტაპად? თითოეულ ეტაპზე განსაზღვრული რაოდენობა შემოიტანეს აქციებისა. ანატოლი ლევინსკის ინტელექტუალური საკუთრების 32% უნდა გაყიდულიყო, რათა ეს ყველაფერი, რაც თქვენ ნახეთ და მოისმინეთ, განხორციელებული იყო მიწაზე თავისი ტესტირებით, ნებართვებით, აღიარებით და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი რომ მომხდარიყო, ამისთვის რა თქმა იყო ერთიანი თანხები საჭირო და დაიწყეს ამ 32%-ის აქციების გაყიდვები და კრაუდ ინვესტინგის მეთოდით, სახალხო დაფინანსების მეთოდის მეშვეობით 2014 წლიდან ეს პროცესები დაიწყო. თუმცა რაც იყო გაწერილი 15 ეტაპზე, იმაზე უფრო ადრე მოხდა ის, რისი მოლოდინის ჰქონდათ, რომ დამთავრდებოდა 15 ეტაპის შემდეგ და განხორციელებული იყო რეალური პროექტები, თუმცა მეც რა ვთქვი, 2018 წელს მეგობრებო, ამ დროს 2018 წელს უკვე მოხდა ხელშეკრულება, მემორანდუმი არაბეთის ემირატებში, კერძოდ სარჟის უნივერსიტეტის ტერიტორიაზე დაიწყო მშენებლობა. ეს როგორ სიტუაცია გვაქვს? 2018 წელი გავიდა, 20 წელიც გავიდა და არის უკვე 21 წელი. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ ბოლო ეტაპზე. ჩვენ ვართ 15 ეტაპზე, მეგობრებო, და ის პაკეტები, რაც გაიყიდა აქციის სააქციო პაკეტები, რომელიც 15 ეტაპამდე გაიყიდა, რა თქმა უნდა, ეს უკვე აღარ არსებობს და 15 ეტაპი არის უმნიშვნელოვანესი. დღეს მოსული ადამიანი, რომელიც გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ გააკეთოს ინვესტიცია და იყიდოს სააქციო პაკეტები, მისთვის მოლოდინის რეჟიმი არის ბევრად ნაკლები და მას შეუძლია, რომ აი ამ რეჟიმშიც კი როდესაც პარალელურ რეჟიმში ხედავს, რომ მიმდინარეობს მშენებლობა, შეიძინოს აქტივ პაკეტი. ვინ ვიცით,
რომ არაბეთის ემირატებში საფრთხე მიმდინარეობს სატრანსპორტო სისტემების მშენებლობა და ამავე დროს პლატფორმაზე თქვენ ნახავთ სხვადასხვა სახეობის სხვადასხვა რაოდენობების პაკეტებს, რომელიც შეგიძლიათ შეიძინოთ. და დღესდღეობით ახლა ახალი სლაიდები ახლა არ მაქვს, მაგრამ შემდეგ გაჩვენოთ მაგალითად გადახდილი საქციო პაკეტი, რომელიც შემთხვევაშიც ეს პაკეტი მიდის უკვე რეესტრის რეგისტრაციაზე ინგლისში, ენიჭება საჯარო რეესტრის, ინგლისის საჯარო რეესტრის რეგისტრაციის ნომერი, თავისი წილობრივი მონაწილეობა ყველაფერი აღწერია და აი ასეთი სახით იბრუნდება თიქიდან. ამოძახების შემთხვევაში შეგიძლიათ რომ ასეთი ფასიანი ხალხი გამოიწეროთ. დღეს მეგობრებო არის პერიოდი, როდესაც პანდემიის პერიოდში შაშანდა ჩატარებული იყო ექსპო 2020, როგორც ბელარუსში ტარდება ხოლმე ეკოფესტივალები, ასევე ექსპო 2020 ყოველ წელი, ყოველ ორ წელიწადში ერთხელ ტარდება დუბაიში, სადაც მსოფლიო ფორუმი, როდესაც იკრიბებიან ხოლმე ბიზნესის წარმომადგენლები, სახელმწიფო წარმომადგენლები, სამინისტროები და ასე შემდეგ და ყველა ინოვაციები, რაც მსოფლიოში იქნება, იქ არის ხოლმე ეს გამოფენა. Ну, Шашан გადაიდო პანდემიის გამო და წელს უკვე დეგეგმა ოქტომბრის პირველი რიცხვიდან დაიწყება ამ გამოფენაზე ჩამოტანა ყველა ინოვაციები, რაც მსოფლიოში იქნება. სწორედ ამ გამოფენაზე იქნება მონაწილეობას მიიღებს ანატოლი უნისკის ინოვაციური სატრანსპორტო სისტემებიც, კერძოდ საშაში იქნება განსაკუთრებული დღეები გამოყოფილი ამისთვის და გამოცხადებულია ჩვენს პლატფორმაზე ეს უნიკალური საშუალება მოხვდე დუბაიში და ნახო აი ეს პირველში გამოფენა, ნახო მსოფლიოდან ეს გამოფენა და მეორე ის რომ ჩვენ საშუალება გვეძლება დელეგაციები შევქმნათ და წავიყვანოთ დუბაიში ჩვენი სისტემების სანახავად. თქვენ მოგესწრებათ, რომ ინტერესი არის ძალიან დიდი სხვადასხვა ქვეყნებიდანაც და საქართველოს, კონკრეტულად საქართველოს დელეგაციები რამდენჯერმე ბელორუსიაშიც იმყოფებოდნენ მარინა გორკაში. იყო ასეთი გადაწყვეტილებაც, რომ დაედოთ დასკვნა, რამდენად იყო საჭირო საქართველოსთვის ეს ტრანსპორტი და კიდევაც იყო რკინიგზის სამმართველოდან გაგზავნილი დელეგაცია, რომ ეს დასკვნა დაეწერათ. ასე რომ ამ კუთხით ცნობილი არის ისეთ ინსტანციებში, რომელსაც ეკუთვნის ეს საკითხები, იგივე ინოვაციების სამსახურში, ეკონომიკის სამინისტროში, მთავრობაში, ქალაქის მერიებში, ყველგან იყო ამაზე საუბარი და არის ახაც მიმდინარეობს, გასაგებია რომ საქართველო არ არის ქვეყანა, რომელმაც შეიძლება არაბეთის ემირატებს გაუსწროს ამ მშენებლობაში, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ის რაც რეალურად ხორციელდება დღეს, ყოველას შეუძლია დელეგაციების სახით ჩაიყვანოს გამოფენაზე დუბაიში, აჩვენოს ეს ყველაფერი და აქედან დაიწყება სხვადასხვა ქვეყნების ჩართულობა, უკვე რეალური პროექტებით დაიწყება ჩართულობა ამ საკითხებში. დღეს 22 პროექტი არის მზად ხელმოსაწერად, შეიძლება უკვე მეტიც არის, ეს უფრო ადრინდელი ციფრია, რომელიც უნდა განხორციელდეს პარალელურ რეჟიმში, რაც ხორციელდება დუბაში, მასანეთად პარალელურ რეჟიმში რომ განხორციელდეს. ამიტომ ძალიან საინტერესოა, როდესაც მაგალითად საუბრობთ, რომ დღეს, ახლა არის აგვისტოს თვე, ფაქტურად ყველა არის მზად იმისათვის, ყველა ადამიანი პარტნიორი უნდა იყოს მზად იმისათვის, რომ დაინტერესებული პირები იმას, ვისაც სიტყვა ეთქმის, იმას, ვისაც შეუძლია ფინანსურად გაუკეთოს ხარდაჭერა ამ პროექტს, ყველას ჰქონდეს საშუალება და ჩვენ შევუწყოთ ხელი, რომ ისინი მოხვდნენ დუბაიში ამ ღონისძიებაზე. აქვე მინდა ვთქვა პარტნიორების საყურადღებოდ, რომ პლატფორმაზე დევს ისეთი ინფორმაცია, სადაც თქვენ შეგიძლიათ ჩატაროთ ისეთ სამუშაო, რომ ამ გამოფენაზე მოხვდეთ ძალიან შეღავათიან ფასებში, ან საერთოდ საჩუქრად მოხვდეთ, კომპანიამ გაგიკეთოთ საჩუქარი, ან რაღაცა ნაწილი ვთქვათ მგზავრობის თანხა გადაგიხადოს და იქ ამ პირიქით ცხოვრების თანხა გადაგიხადოს. უკეთეს პირობები ყველაფერი არის პლატფორმაზე, ამას უნდა გაეცნოთ, ძალიან საინტერესოა სხვა შორის და თითოეულ ადამიანს შეუძლია რომ მოიპოვოს აი ესეთი გრანტი, ასე ვთქვათ, გამოფენაზე წასასვლელად. მთავარია რომ გადაწყვეტილება მიიღოთ,
რომ წახვიდეთ ასეთ კამპანიაზე. თუმცა დღეს არ არის მარტივი სადმე გამგზავრება აი ამ სიტუაციების და გამო, მაგრამ გამოსავალი ყოველთვის არსებობს, ნასარ თუ კი დაგეგმოთ. და ჩვენც ვაპირებთ ახლა ლიდერთა საბჭო, ვაპირებთ, რომ ამომუშავოთ ეს ჩვენი ძველი კავშირები, რომელიც პანდემიამდე ჰქონდა ჩვენ გაკეთებული, უკვე შექმნილი ეს ბაზარზე და ასე ვთქვათ, ძალიან დიდი მონდომები და ენთუზიაზმით შევქმნა დელეგაცია, რომელსაც წავიყვანთ კონკრეტულ გამოფენაზე. ხო? რაც შეეხება სააქციო პაკეტებს, 2014 წლიდან მეგობრებო იყო ესეთი საინტერესო შემოთავაზება აქციონერებზე და ინვესტორებზე, რომ სააქციო პაკეტები გადაეხადათ გამომდინარე იქიდან, რომ მაშინ რეალურად არაფერი არ იყო, რაც შეიძლება და რომ ადამიანისთვის გეჩვენებინა. იყო იდეა, ეს არის 2014-15 წლები, ხო? იდეა იყო მიწა, სადაც ეს უნდა აშენებულიყო და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, ძალიან ბევრმა ინვესტორმა და ძალიან ბევრმა ადამიანმა დიდი მხარი ჭირა გაუკეთა ამ პროექტს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ რეალური ჯერ არაფერი არ იყო და რა თქმა უნდა ასეთი პროექტები რისკებთან იყო დაკავშირებული, გააკეთეს განმადებების სისტემა. ესე იგი, ადამიანს თუ კი უნდა რომ იყიდოს რომელიმე პაკეტი, ახლა ჯერჯერობით პაკეტობრივი გაყიდებია და შემდეგ იქნება უკეცალობითი გაყიდები ბირჟაზე, ხო? $250-დან დაწყებული $150,000-ამდე შეგიძლიათ შეიძინოთ პაკეტში რაღაც განსაზღვრული რაოდენობა აქციებისა. $250-იანი პაკეტიდან დაწყებული არის განმადებების სისტემა და ამთავრებული $150,000-ამდეც აქაც არის განმადებების სისტემა და სხვა შორის მინდა აღვნიშნო, რომ თქვენ ინვესტორებს უფრო მეტად აინტერესებთ ხომ ესეთი განმადებების სისტემა, ვიდრე შეიძლება აინტერესებდეს ვინმე ეკონომიურ სიდუხჭირეში ყოფია და სხვა ნაკლები პაკეტის ყიდვა უნდა. და ამით გახდა საინტერესო სწორედ თქვენ ინვესტორებისათვის, რომ ეს პაკეტები შეეძინათ, ინვესტიციები გაკეთებინათ და ამან ძერა წინ წაწია, ასე ვთქვათ, ჩვენი საქმე, ამათო საქართველოსი არმა ზოგადად მთელ სოფლიოში განვითარდა ჩვენი პროექტი ძალიან სწრაფად. განმადებების სისტემა ძალიან ხელი შეუწყო აქციების გაყიდვებს და ამიტომაც მე 15 ეტაპამდე სწორედ ასეთი სისწრაფით მოვედი. თუმცა შეიძლება ინვესტორებისთვის, ვინც 2014 წელს შემოვიდა კომპანიაში, მათთვის ეს არ იყოს ძალიან სწრაფად შექმნილი, მაგრამ ასეთი პროექტები, მეგობრებო, ზოგადად მშენებლობის კუთხით ამ პროექტს დიდი ვადები არ ჭირდება, რომ მშენებლობა განხორციელონ. ვადა ჭირდება წინა მოსამზადებელ სამუშაოს. აი ამ ნებართვეს ამ დოკუმენტაციას, სახელმწიფოების გადაწყვეტილებებს და ასე შემდეგ, პირველი პირებს გადაწყვეტილებებს და ასე შემდეგ. ამას ჭირდება ყველაზე მეტი პროცესი, თორედ დანარჩენი მშენებლობის პროცესი, თუმცა ჩაერთობა მთელი მსოფლიო და სხვადასხვა წარმოებები ჩაერთობიან, რა თქმა უნდა, ეს არ იქნება პრობლემა, ბევრად მალე შენდება, ვიდრე შენდება კირიგზა, მატარებელი მეტრო და ასე ვთქვათ, სხვადასხვა სატრანსპორტო სისტემებს, რაც ჭირდება. ბევრად უფრო მარტივი არის. ეს თანამედროვე ციფრულ მასე აწყობილი არის და კომპიუტერული რობოტებით კეთდება, მეგობრებო, წარმოებაში ეს ყველაფერი. ჯერჯერობით წარმოება არის მარინა მინსკში, მაგრამ უკვე ქვეყნების გადაწყვეტილებები რომ იქნება და დაკვეთები რომ იქნება, რა თქმა უნდა, წარმოებები ადგილობრივადაც გაკეთება და ბევრად უფრო სწრაფად მოხდება მისი მშენებლობა. რა ექნება ადამიანს, რომელიც ითვლება დღეს ამ კომპანიის ინვესტორად? რა არის მისი პრიორიტეტი, რომ ესე იგი, თუ კი შენ კომპანიაში შემოსვლისას 15 ეტაპის განმავლობაში იყიდულობ აქციების პაკეტს, ეს ნიშნავს, რომ შენ შეგიძლია ეს აქციები შეინახო დივიდენდებამდე და არ მოკიდო ხელი და თქვა დივიდენდებს დაელოდო. მეორე არ როდესაც დაიგეგმება მიზნობრივი პროექტები, შენი აქციების რაოდენობით და შენი პაკეტები შეხვდე მიზნობრივ პროექტებში და შენ იქიდან აიღო შენი წილობრივი მონაწილეობა მიიღო. და ერთი ყველაზე მთავარი, რაც ყველაზე მეტად მოსწონს ჩვენ ინვესტორებს, იდულოთ პაკეტობრივად და უახლოეს პერიოდში, როდესაც უკვე ბირჟაზე გავა კომპანია, ბირჟაზე შეგიძლიათ გაყიდოთ ეს აქციები. თუმცა მე ვფიქრობ, შენი სუბიექტური აზრია, რომ ისეთი რაოდენობის აქციებს უნდა ფლობდე ადამიანი, რომ რაღაცა ნაწილი კიდევაც გაყიდო, მაგრამ რაღაცა ნაწილი აქციები დაიდო, დაიტოვო დივიდენდებისთვის და შენი მემკვიდრეობისთვის. ძალიან საინტერესო მომავალი აქვს აი ამ ფასიან ქაღალდებს, მეგობრებო, ხო?
ამდენად ადამიანები ასეთი თვლით უყურებენ, თუმცა ყველას უნდა სწრაფი მოგება, ყველას უნდა მაინდდროინდელი და ხვალინდელი ფინანსური შემოსავალი, ამიტომ აქაც ძალიან საინტერესო საფუძველი ჩაუყარეს ანატოლი ლინსკი 2015 წელს, როდესაც მას შესთავაზეს რეკომენდაციების მეთოდით გაყიდული იყო საქციო პაკეტები, რომ უფრო სწრაფად გავრცელებული იყო სოფლიოში, ამ გამართლა მეგობრებო, იგი დათანხმდა ამ სისტემას და თვითოულ აქციონერს, რომელიც აკეთებს რეკომენდაციას და ასე ვთქვათ, რჩევას აძლევს სხვას, შეასყიდინოს Skyway აქციები, ის იღებს 15% საშუალო გადასახადს ჯილდოს. ესე იგი, მოზიდული ინვესტიციების 15% მეგობრებო არის ნებისმიერი აქციონერის, თუკი ის არის პარტნიორი და აქციონერი და ის აკეთებს რეკომენდაციას. 15% მინდა აქვე ვთქვა, რომ არის საკმაოდ მაღალი პროცენტი. არც საშუალო სისტემას არ აქვს, არც სისტემაში არ არის ასეთი საშუალო პროცენტი, როგორიც აქვს დაწესებული ანატოლი ლინსკის, მაგრამ მას ეს უღირდა რამდენადაც აი დღეს 200-მდე ქვეყანაში ყავს ინვესტორები, ეს არის ძალიან დიდი გუნდი, ძალიან ძლიერი ადამიანების ასე ვთქვათ თანამოაზრეთა გუნდია, რომელიც დიდ ხარდაჭერას უკეთებს კომპანიას და ხელსაყრელიც არის, როდესაც ასეთი კომპანიის აქციები გავრცელებულია და მოდებულია მთელ მსოფლიოში და ვერ გადავა ვერანაირად ვერ შეიძლება ერთ პიროვნულად ან ერთი სახელმწიფო ან ერთი პიროვნება ან რაღაც ასეთი მისაკუთრება მოხდეს. მოკლედ ეს პროცესი, რომელიც წლების წინ ანატოლი ლინსკის თავაზობდნენ გაეყიდა თავისი პროექტი და მას ეს ამის გაკეთება არ უნდა და ეს უკვე განხორციელდა და კიდევ თვითონაც ამბობს ხოლმე, მე ახლა რაც არ უნდა დამემართოსო, ამას უკვე მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ პროექტი უკვე ჩაშვებულია, უკვე დაწყებულია და ინვესტორები, რომლებიც არიან მფლობელები ამ ტექნოლოგიების აქციებისა, ისინი უკვე არიან ასე ვთქვათ რეალური ინვესტორები და მათ არაფერი არ ემუქრებათ. აი ესე თვითონ ჩვენთანგან ის მეგობრებო ვართ ინვესტორები საქართველოში, როგორც მოგახსენეთ 1500-მდე ინვესტორია, აქედან ნუ ვიტყოდი 60% არ არის პატარა ინვესტორი, ძირითადად მსხვილი ინვესტორები არიან და დღეს შემოსული ახალ პარტნიორებსაც ურჩევ, რომ რაც შეიძლება მალე მიიღონ გადაწყვეტილება, რამდენად არის საჭირო, რამდენად არის სარისკო თუ არ არის სარისკო, აი ამ ხშირად სვამი ხოლმე შეკითხვას. 2004 წლიდან დღეს არის მეგობრებო მე7 წელი და 7 წელს განმავლობაში ფაქტიურად კომპანია მიდის მუდმივად წინ და რაც შეეხება ანატოლი ლინსკის გადაწყვეტილებებს, 7 წლის განმავლობაში გააკეთა პირველი განაღდება, მან გაუკეთა თავის პარტნიორებს, პირველ 50,000 ადამიანს შესთავაზა უკან შესყიდვა კომპანიას, უნდა უკან შესყიდვა პაკეტებიც და ვისაც ჭირდებოდა თანხმობრივი შემოსავალი, მან ეს პაკეტები უკან მიხრიდა კომპანიას 1.37-თან თანაფარდობით. მეორე რაც გააკეთა იყო ტოკენიზაცია, დაიწყება ახლა მალე და ჩატარდა ექსპერიმენტი ჩვენს პლატფორმაზე, 2000 ტოკენში გაცვლის საშუალებას აძლევდნენ თუ 100,000 აქცია ჰქონდა ნაყიდი. აქაც ვისაც დაინტერესებდა მის გაცვლა გააკეთა და განაღდება მოხდა. შემდეგ იყო მესამე ეტაპზე, ასე ვთქვათ, ასაკობრივი ზღვარი, ვისაც ჰქონდა 75 პლუსით, ვინც გახდა ინვესტორი, მათ შეეძლოთ რომ გაეყიდათ ასევე ეს კომპანია, შეიჭრა უკან თავისივე ასე ვთქვათ ასეთი ასაკობრივ ზღვარზე, ვინც არის მათგან აქციები, ვისაც უნდა რომ გაეყიდათ, ჰქონდა და თანაფარდობით იყო 1.17-თან. ორ შემთხვევაში ის ადამიანები, ვისაც თანხა ჭირდებოდა და ვთქვათ ლოდინი აღარ უნდოდა, რაღა დარჩა ახლა მე-15 ეტაპის დასრულებამდე, მაგრამ მაინც აღარ უღირდა არაფრა ვთქვათ ლოდინი 1-2 წელი, ამიტომ მათ ეს პაკეტები კომპანიას მიყიდეს და კომპანია მათგან შეიძინა 1.17-თან თანაფარდობით. ძალიან კარგი მოგებით, ასე ვთქვათ, კმაყოფილი იყო საზოგადოება, რომელმაც ეს გააკეთა. ახლა 15 ეტაპისთვის მე ვფიქრობ, რატომღაც ასე მგონია, რომ ანატოლი ლინსკი კიდევ რაღაცა სასწაულ აქციას აკეთებს, მის იუბილესთან დაკავშირებით იყო ბევრი აქციები და ხალხმა ძალიან კარგად ისარგებლა. მეგობრებო, დღემდელ დღეს, როდესაც დასრულებისკენ მიდის კომპანია და ძალიან ცოტა აქციები დარჩა, გააკეთო აქცია, გაუორმაგო პაკეტი ინვესტორს და ასე შემდეგ, ესეც ძალიან დიდი ასე ვთქვათ
წინადადება არის ავტორისგან ამ პროექტის, ხო? ხო, კიდევ საინტერესო რა შემიძლია მე თქვენ დღეს გითხრათ, ახალი ამბავი ის რომ მოვემზადოთ დუბაიში წასასვლელად. ძალიან კარგი იქნება თუ საქართველოს დელეგაციაში საკმაოდ ხალხმრავალი დელეგაცია ყოლება ჩავალთ ან ნახოთ ამ ადგილზე. პირველ რიგში ეს მოიტანს ძალიან დიდ ბრუნვებს საქართველოსთვის და თქვენ გეხნებათ შემოსავალი, თუნდაც აი 15% რეკომენდაციებიდან, როდესაც ეს ყველაფერი გაქვთ თქვენი თვალით ნანახი, როდესაც თქვენ შეიგზნოთ ამ ტრანსპორტს, ჩაჯდებით და იმოძრავებთ და ასე შემდეგ, თქვენი ემოცია უფრო მეტ, ასე ვთქვათ, შემოსავალს მოგიტანთ ზოგადად ასე არის ყველაფერზე, ხო? ამიტომ შეიძლება აქ რომ ადამიანმა ამაზე იფიქროს, კიდევაც დახარჯოს იმაში თანხა, რომ წავიდეს დუბაიში და ასე ვთქვათ დაათვალიეროს და წაიყვანოს დაინტერესებული საზოგადოება, ხო? აქვე მინდა გითხრათ, რომ თუ კი მაგალითად დაინტერესებთ ადამიანს ჩვენი პროექტით, პლატფორმაზე პარტნიორების ნაწილში გაქვთ სპეციალური ბულები, ლენდინგები ქვია ამას და ამ ლენდინგებით შეგიძლიათ დაკოპირების მეშვეობით გადაუგზავნოთ თქვენს მეგობარს, ახლობელს, დაინტერესებულ ადამიანს და გააკეთებინოთ რეგისტრაცია. აი ეს არის მაგალითად ერთ-ერთი ასეთი ლენდინგი, საიდანაც შეუძლია რეგისტრაციის გაკეთება აი აქედან და იწყებს შევსებას. რეგისტრაცია არ არის არაფერში არავალდებულებს, აქ არ არის რაღაც ფინანსური ვალდებულებები და ამდენად ძალიან მოსწონთხობა. პირიქით არის ოფიციალური დოკუმენტაცია, რომელსაც ნახულობს ადამიანი, ეცნობა და შემდეგ უკვე შეუძლია რომ ეს ნაბიჯები გააკეთოს, რეგისტრაციაც გააკეთოს და ასე შემდეგ. რეგისტრაციის შემდეგ გაივლის ვერიფიკაციას ადამიანი, შეავსებს, შემდეგ ელექტრონულ ფოსტაზე მოუვა წერილი და იქაც დაადასტურებს თავის რეგისტრაციას და ფაქტობრივად გამოდის უკვე სრულფასოვანი წევრი კომპანიის. ესეც ძალიან საინტერესოა რომ იცოდეთ. ამიტომ ის ადამიანები ვისი მოწევაც გჭირდება ჩვენ და სახელმწიფოში ჩაყენება გვინდა, რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია რომ მას ეს დეტალებიც აუხსნათ და ვაჩვენოთ, ხო? ანუ ფაქტობრივად ახლა დღეს დღევანდელი პრეზენტაცია, ესეთი მოკლე პრეზენტაცია, მეგობრებო, ხშირად ვატარებთ სიახლეებთან დაკავშირებით ასეთ პრეზენტაციებს და ტრენინგებს და ვირჩევთ რომ დაესწროთ ხოლმე შაბათობით და პარასკევობით, ან მონაცვლეობით იქნება ჩატარდება ასეთი პრეზენტაციები. ახლა აგვისტოს თვე არის და მე ვფიქრობ რომ მაინც დაინტერესებული სტუმრებისთვის ეს კარგი ინფორმაცია იქნება. დღეს მინდა ამით დაგემშვიდობოთ, დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.